გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მეორე დავით კალანდია. პაატა ბურჭულაძე 4 ოქტომბერს საღამოს 20 საათზე და 00 წუთზე გვამხობს. დიახ, თვითონ ბრძანა 20 საათზე უნდა დაგამხოთ და მზად იყავით. მზად ვართ, დიდო ბანო. საცოდაობის გრძნობა არ გიჩნდებათ, მეგობრებო, როდესაც პაატა ბურჭულაძეს უყურებთ უსმენთ. ძალიან დიდი საცოდაობის გრძნობა მიჩნდება. ეს მთასავით კაცი ისეთი გასაცოდავებული, ისეთი დაპატარავებული და ისეთი მოტყუებული მეჩვენება, რომ მართალი გითხრათ, ზოგჯერ ვფიქრობ, შევეშვა მის ქილიკსა და მასზე ღლიცინს მეთქი. ასე ვთქვათ, გვერდიდან მინდა მას შევხედო და შევიცოდო, მაგრამ ის თითქოს ჩემგან სულ სახით ცდილობს შემოტრიალებას და არ მაძლევს საშუალებას, რომ შემეცოდოს. მოსალეობის ჟამს დავფიქრდები ხოლმე, რა ძალა ადგა ამ კაცს, თავი ასე რომ გაისაზიზღრა და დაიმცირა. რამდენიმე ვარიანტი მომდის თავში. ერთი ისაა, რომ ალბათ მეთქი ნაცებს, რომელიმე საიდუმლო კასრში მასზე ისეთი კომპრომატი უდევს, რომ მისთვის, მსოფლიო მომღერლისთვის სიცოცხლეზე მეტია, სიცოცხლეზე, სახელზე, ღირსებაზე, ნეკროლოგზე. უნდა მეც ვიწყებ ფიქრს, ასეთი რა უნდა გაეკეთებინა ამ მომღერალ ადამიანს, რომ ურჩევნია განადგურდეს, ოღონდ არაფერი გამოუქვეყნონ. ბევრი რამ მომდის თავში ამ მიმართულებით, თუმცა ახლა ყველაფრის ჩამოთვლა შორს წაგვიყვანს, თანაც არაა გარანტია, რომ ჩემი ერთი ვარაუდი მაინც იყოს მართალი. ცხოვრებას იმდენად ჩახლართული სიუჟეტი აქვს, რომ ზოგჯერ ისეთ რამეს ამოგიგდებს, რის შესახებ წარმოდგენაც არ ქონდა. მინდა ვიფიქრო, რომ ერთ-ერთ ნაც მასზე აქვს ვიდეო ჩანაწერი, როდესაც ის დიდი ბანი, რომელიმე საოპერო თეატრში სცენაზე სიმღერის დროს ყიყლიყოს უშვებს და ეს იყოს მისთვის ყველაზე მაკომპრომიტირებული кейსი. დიახ, მართლა მინდა ასე ვიფიქრო, ეს ერთი ვარიანტი, ანუ ნაცებს აქვთ მეთქი მასზე რაღაც ისეთი, რისი გამოაშკარავებაც პაატას არ სურს. ამიტომაც იქცევა პეტრუშკასავით ამხნის ჩაიკოვსკის კონკურსის ლაურეატი კაცი. მეორე ვარიანტია, რომ ეს უკვე ჭორის დონეზე მან გაგონილი, ბიძინა ივანიშვილს დიდი ფული მოსთხოვა და ივანიშვილმა უარზე გაუშვა და ამას ეწყინა. შეიძლება ასეთ ვარიანტს არ გამოვრიცხავ, რადგან 2012 წლის გამარჯვების შემდეგ ბევრს ეგონა, რომ ბიძინა ივანიშვილი რატომღაც თავის ქონებას აქეთ-იქით დაარიგებდა და როდესაც ასე არ მოხდა, წყენა და ბოღმა ჩაიდო გულში. ესე იგი, მათხოვრობა, ჩემი აზრით, არაა სამაგალითო საქმე, თანაც როგორც ვიცი, ბურჭულაძე არაა მთლად ღარიბი ადამიანი, მაგრამ სხვისი ფულის თვლა არ მიყვარს. ჩემი ვერ დამითვლია და ამიტომ ამ თემაზე მოვურჩი ლაპარაკს. მესამე ვარიანტია, რომ ოცნების ჩანერგილია იმ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ მოძრაობაში და ეს საკმაოდ მისაღებ ვარიანტად მიმაჩნია. რატომ გონია ასე? იმიტომ რომ იმდენად უაზროდ, იმდენად სასაცილოდ, იმდენად არ შემეშინდება ამის თქმა, ბრიყულად იქცევა ეს კაცი, რომ აი დღესაც ვერ წარმოვიდგენ, რომ ყველაფერ ამას ის საღი გონებით გააზრებულად აკეთებს და ამბობს. არ ვაზვიარებ, მეგობრებო, ქართულ ოცნების წისქვილზე პაატა ბურჭულაძე რომ ასხავს წყალს, გარწმუნებთ, ბევრი ჩემნაირი რომ შეკრიბო, ჩვენ ვერ ვუწევთ ოცნებას ასეთ დახმარებას, როგორც ბურჭულაძის კლოუნადა. ამიტომაც ყველაფერია შესაძლებელი და იმას ვერ გამოვრიცხავ, რომ ის ოცნების კადრია. თუ ხაბეიშვილი იყო ანიტა, ბურჭულაძე ხომ შეიძლება იყოს, ვინ თქვა ბანიტა. ანიტა და ბანიტა. ანიტა და ბანიტა დაძმობილდნენ, გაუყვნენ გზას, ნახეს მდინარე, სცადეს გადახტომა და ორივე ჩაიძირა. არის კიდევ ერთი ვარიანტი, რომ ყველაფერ ამას ბურჭულაძე გულწრფელად აკეთებს და ეს ყველაზე ცუდი ვარიანტი იქნებოდა. დიახ, აი მაშინ კი ვიტყოდი, რომ ეს უკვე დიაგნოზია და აქ უკვე თავისი ხმამაღალი სიტყვა მედიცინის მუშაკებმა უნდა თქვან. თანაც ვიწრო სპეციალიზებული მედიცინისა. გესმით ალბათ, რასაც გულისხმობ. ამ მეოთხე ვარიანტსაც არ გამოვრიცხავ, მაგრამ ყველაზე ნაკლებად მინდა, რომ ეს ვარიანტი აღმოჩნდეს მართალი. და თუ ეს ასეა, მაშინ მე ბოდიშს მოუხდი ბურჭულაძეს, რადგან დასნეულებული ადამიანის გაშაყირება ცოდვაა.
მეგობრებო, მგონი მithქვავს და კიდევ გავიმეორებ, რომ ძალიან წყდება გული ამ ადამიანზე. წყდება გული იმიტომ, რომ მისი ნამღერი მომწონდა. მას ისეთი შემოქმედებითი გზა აქვს გავლილი. ისეთ დიდ ხელოვნებთან აქვს ნამუშევარი. ისეთ შედევრალურ ნაწარმოებთან ჰქონდა შეხება, რომ წესითა და რიგით ასეთი ცხოვრების მერე ადამიანი უნდა ანათებდეს, ასხივოსნებდეს, ბრძენდებოდეს, დიახ, ბრძენდებოდეს. და აქ კი რა მოხდა? არ ვიცი. მოკლედ 4 ოქტომბერს შევხვდებით დიდო და დარბაისელო ბანო. ეს იყო განცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.